არის ევროპის დღე, რომელიც 1993 წლიდან აღინიშნება ჩვენთან, თუ არ ვცდები. დღეს, ასე ვთქვათ, თბილისის ევროპის დღეს მასშტაბური ღონისძიებები ხდება და ჩვენ გადავწყვეტით, რომ ჩვენს გადაცემაში გადავავლოთ თვალი ისტორიას, თუ როგორ ევროკავშირის ისტორიას, ასე ვთქვათ, საიდან გაჩნდა იდეა, შემდეგ როგორ განხორციელდა. რა თქმა უნდა, ყველანი ვთანხმდებით, რომ საქართველოს ბედი, ასე ვთქვათ, და მომავალი ნამდვილად გადის ევროკავშირის გზაზე. და ჩვენ ამ თემას შევეხებით, ვიწყებთ გადაცემას ამ მნიშვნელოვანი თემით. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი შესანიშნავი სტუმარი, ხათუნა ბურკაძე, ჯეოკეისის საგარეო პოლიტიკის მიმართულების დირექტორი და პროფესორი, რომელიც ახლა შემოგვიერთდება და მასთან ერთად ცოტა შეიძლება სანამ ხაბატონი ხათუნა შემოგვიერთდება, მინდა ვთქვა, რომ ორბელიანის მოედანზე დღეს დახვალ ძალიან საინტერესო ღონისძიებები იგეგმება, აქტივობები და ყველას მოუწოდებ, რომ მივიდეს, იმიტომ რომ მართლა ძალიან საინტერესო. თუმცა ამინდიც გვიწყობს ხა. კი ბატონო. დიდი მადლობა მისანებით. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის და მოდი თავდაპირველად დავიწყოთ ევროკავშირის იდეით და ისტორიით, ხო? როგორ გაჩნდა, როგორ ვიცი, პირველი იდეა, ასე ვთქვათ, უინსტონ ჩერჩილს ეკუთვნოდა, თუმცა მაშინ არ გადადგმულა ასეთი ისერი ნაბიჯები, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით, თუმცა ის შემდგომ როგორ მოხდა ეს ამბავი, რომ მოგვიყვეთ. უპირველეს ყოვლისა, მადლობა მოწვევისთვის და მადლობა, რომ მომეცით შესაძლებლობა ვისაუბრო ამ მნიშვნელოვანი საკითხის თაობაზე. მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ასევე მინდა ვისარგებლო შემთხვევიდან მიულოცო ჩვენს სპორტსმენებს წარმატებები. ეს არის, იმიტომ რომ როცა ჩვენ საუბრობთ ევროინტეგრაციაზე, მსგავსი წარმატებები ამ გზაზე არის ძალიან მნიშვნელოვანი და ფასდაუდებელი ვიტყოდი. რაც შეეხება ევროინტეგრაციის ისტორიას, თქვენ სწორად ბრძანეთ, პირველად გაერთიანებული ევროპის იდეა გაახმოვანა 1946 წელს ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ჩერჩილმა ციურიხის უნივერსიტეტში, როდესაც მან ისაუბრა ევროპული ოჯახის ჩამოყალიბებაზე რეგიონალური ფორმით. თუმცა იმ პერიოდში აღნიშნული იდეას პრაქტიკული ნაბიჯები არ მოყვა, მაგრამ 1950 წლის 9 მაისს საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი შუმანი გამოდის ინიციატივით იმის თაობაზე, რომ შეიქმნას ევროპის ფოლადისა და ქვანახშირის ინდუსტრიების გაერთიანება, რომელიც ეს იდეა უფრო სწორად ეკუთვნოდა ფრანგ მოღვაწე ჟან მონეს. და ამ იდეის საფუძველზე 1951 წელს იქნება პირველი ევროპული გაერთიანება. მაინც ეკონომიკამ გამოიწვია ქვანახშირისა და ფოლადის მიმართულებით. ამას მეერე მოყვა უფრო მეტი ინტეგრაცია ეკონომიკური თვალსაზრისით უკვე 1957 წელს და ამავე წელს ასევე იქნება ახალი გაერთიანება უშუალოდ ატომური ენერგიის სფეროში. 1967 წელს სამივე გაერთიანება, ასე ვთქვათ, ერთი ინსტიტუციური სისტემის ქვეშ იწყებს განვითარებას და მათ ეწოდებათ ევროპული გაერთიანებები. რაც შეეხება ტერმინ ევროკავშირს, ის მომდინარეობს მაასტრიხტის ხელშეკრულებიდან, რომელიც დაიდო 1992 წელს. ეს არის მოკლედ. ძალიან კარგი შესავალი იყო და ისეთი, რა ქვია, ამომწურავს. სხვა შორის რობერტ შუმანზე მინდა და მეკითხავი, ეს მე ხოლმე კომპოზიტორ რობერტ შუმანი მეგონა ხოლმე, ეს და მისი ინიციატივა იყო ეს და საინტერესოა დღეს ვამბობთ ყოველთვის იმას, რომ ევროკავშირი ძალიან ძლიერი გაერთიანება. რაში გამოიხატება ეს სიძლიერე და რა გზებით მოხერხდა ინტეგრაციის ასეთი ძლიერი ფორმის შექმნა? პრაქტიკულად ევროკავშირის სხვა საერთაშორისო ორგანიზაციებისგან განსხვავებით არის ზენაციონალური ელემენტების მქონე, რაც პრაქტიკულად ნიშნავს იმას, რომ ევროკავშირის წევრმა სახელმწიფოებმა, მიუხედავად მრავალფეროვნებისა, განსხვავებისა, შეძლეს, რომ მიაღწიეს მაღალი ინტეგრაციის ხარისხ, არა მხოლოდ ეკონომიკური მიმართულებით, არამედ პოლიტიკის ნაწილში. უფრო ზუსტად რა ვთქვათ, სწორედ ევროგაერთიანების იდეამ, მშვიდობის, ერთიანობის, ადამიანის უფლებების, მრავალფეროვნებისადმი პატივისცემის იდეამ იმუშავა. იმიტომ რომ ეს გაერთიანება ეფუძნება დემოკრატიულ პრინციპებს, ყველა სახელმწიფოს აქვს თავისი ხმა და ის თანაბრად მონაწილეობს ევროპული პოლიტიკის განსაზღვრის პროცესში.
პროცესში, რაც ეხმარება შემდგომ და არის ერთგვარი მნიშვნელოვანი წინაპირობა წევრი სახელმწიფოებისთვის იმისათვის, რომ მათ შექმნან და შეიმუშაონ საერთო სტანდარტები ისეთი საკვანძო მიმართულებებით, როგორიც არის სოფლის მეურნეობა, განათლება, ტრანსპორტი, მრეწველობა, ენერგეტიკა, გარემოს დაცვა, აბსოლუტურად ყველა საკვანძო სფეროს მოიცავს. ასევე ჩვენ ბოლო პერიოდში განვითარებული მოვლენების შედეგად ძალიან კაფიო დავინახეთ, რომ დღეს ევროკავშირი წარმოადგენს არა მხოლოდ რეგიონალურ აქტოს, არამედ ის გავლენას ახდენს გლობალურ პროცესებზე და ეს კიდევ უფრო მეტად ზრდის ჩვენს, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ევროინტეგრაციის მნიშვნელობას. რატომ? იმიტომ რომ სწორედ საქართველოს ამ გაერთიანებაში სრულფასოვანი წევრობა ნიშნავს იმას, რომ ქვეყნის როლი, ფუნქცია უფრო უკეთ გამოიკვეთება საერთაშორისო პოლიტიკურ რუკაზე. რა მაინტერესებს ჩვენ, ნუ ხშირად ვამბობთ ამაზე, ყველა ვთანხმდებით, რომ საქართველოს ადგილი ევროკავშირშია. უფრო კონკრეტულად რო გავიხსენოთ, ის პირველი ნაბიჯები როდის იყო, რა მიზეზით იყო, როდის მოხდა, როდესაც ჩვენ განვაცხადეთ ამის სურვილი და ასე ვთქვათ, ევროკავშირმაც მიიღო ჩვენი სურვილი, როგორც შესაძლებლობა იმისა, რომ ჩვენ ევროკავშირის წევრი გავხდეთ. ჩვენ ევრო არა, უცნაურად გავხდებით. მე ასე ვთქვათ, გამოსწორებელი ოპტიმისტი ვარ, თუმცა ასევე რეალისტი და გეოპოლიტიკური მოცემულობაც გვაძლევს ამის თქმის შესაძლებლობას. თუმცა რა თქმა უნდა, ჩვენი გასაკეთებელი რეალური თავად უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მივაღწიოთ მნიშვნელოვან საგარეო პოლიტიკურ მიზანს. როდის იყო პირველი ნაბიჯი? პირველი ნაბიჯი, ასე ვთქვათ, გამოკვეთილი, ეს გახავთ 1996 წელს, როდესაც საქართველოსა და ევროკავშირის შორის დაიდო პარტნიორობისა და თანამშრომლობის შეთანხმება, რომელიც ალაში შევიდა 1999 წელს. შემდგომ ყველაზე ესეთი მნიშვნელოვანი გარდამტეხი ეტაპი, მე ვიტყოდი, ჩვენ ინტეგრაციის გზაზე, ეს არის ასოცირების შეთანხმება, ეს გახლავთ ასოცირების შეთანხმების ფარგლებში დადებული ღმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება, რაც ქართულ ფერმერებს, საქართველოს ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს აძლევს შესაძლებლობას აითვისოს ევროკავშირის ბაზარი დამატებითი ბარიერების გარეშე. მოგეხსენებათ, ჩვენ გვაქვს ვიზო მიმოსვლა შენგენის ზონის ქვეყნებთან და ესეც არის მნიშვნელოვანი მიღწევა, რათა კარგად გაანალიზოს თითოეულმა მოქალაქემ, რას ნიშნავს ევროპული სტანდარტი პრაქტიკაში. გასულ წელს თქვენ იცით, რომ მოგვანიჭეს ევროპული პერსპექტივა, რაც გულისხმობს იმას, რომ პოლიტიკურად ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა აღიარეს საქართველო ევროპულ სახელმწიფოდ და ამით მოიხსნა ყოველგვარი გეოგრაფიული ბარიერები, რაც აქამდე იყო, და ეს გეოპოლიტიკური შესაძლებლობა უნდა გამოიყენოთ. რატომ? იმიტომ რომ დღეს ქვეყანას ეძლევა შესაძლებლობის ის ფანჯარა, რომელზეც იქნება დამოკიდებული ჩვენი განვითარების შემდგომი 5 ან 10 წლიანი პერიოდი. და ცხადია, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის და მთელი ძალისხმევა უნდა მივმართოთ 12 რეკომენდაციის შესრულებისკენ და სწორედ ჩემი მთავარი გზავნილი დღეს იქნება წინ ევროპისკენ ერთიანობა. კი ბატონო. ძალიან კარგი. ნამდვილად. რა იყო შემდეგი ნაბიჯები, რამაც გააღრმავა, ასე ვთქვათ, საქართველოს ევროკავშირის თანამშრომლობა? რა შეეხება თვითონ ამ ნაბიჯებს, რა თქმა უნდა, აქ ამ შემთხვევაში გეოპოლიტიკურ მოცემულობასაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. საქართველო არ არის მხოლოდ სამხრეთ კავკასიის რეგიონი და ამას ხშირად უსვამ ხაზს. საქართველო ასევე არის შავი ზღვის სანაპირო ქვეყანა და ჩვენ ეს გვაძლევს შესაძლებლობას გამოიკვეთოს ქვეყნის ის ახალი როლი, ის ახალი ფუნქცია, რომელიც იქნება მიმზიდველი ჩვენი პარტნიორებისათვის. მაგალითად, როდესაც ჩვენ საუბრობთ ალტერნატიული ენერგორესურსებისა და სატრანზიტო მარშრუტების განვითარებაზე, აქ საქართველოს როგორც შავი ზღვის სანაპირო ქვეყანას შეუძლია ითამაშოს თავისი როლი, რაც გაზრდის შანს იმისას, რომ კიდევ უფრო მეტად მიუახლოვდეთ ჩვენს ცივილიზაციურ არჩევანს, რომელსაც ქვია ევროკავშირში სრულფასოვანი ინტეგრაცია. ევროკავშირის ფართომასშტაბიანი დახმარება სხვადასხვა სფეროს მოიცავს და საინტერესო უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, აი რა დახმარება მიიღო საქართველომ და მისმა მოსახლეობამ, აი მაგალითად ამ წლების განმავლობაში. ძალიან კარგი კითხვა არის. ევროკავშირის
ევროკავშირი ეს არის მრავალდანზომილებიანი ორგანიზაცია, რაც ნიშნავს დახმარების გაწევას არაერთ სფეროში. იქნება ეს მაგალითად სოფლის მეურნეობა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ჭკვიანი სოფლების კონცეფციის განვითარებაზე. ჭკვიანი სოფლების კონცეფციის იდეა უნდა გახდეს ერთგვარი წინაპირობა ევროპული სოფლების განვითარების. რატომ არის ეს აუცილებელი? იმიტომ რომ ეს მისცემს შესაძლებლობას ჩვენს ფერმერებს თავიანთი უნარები განავითარონ და პროდუქცია აწარმონ ევროპული სტანდარტების მიხედვით, ისე რომ შეძლონ ევროკავშირის ბაზრის რეალურად ათვისება. და ამაში ევროკავშირის როლი და მნიშვნელობა ძალიან დიდია. მაგალითი სახით მე შემიძლია მოვიყვანო შემდეგი თქვათ ინიციატივები, რომლებიც გულისხმობენ რეგიონებში საკონსულტაციო ცენტრების გახსნას, რათა ფერმერთა უნარები განვითარდეს, რაც აუცილებელი ადგილ ობრივი წარმოებისათვის. ასევე როცა ჩვენ საუბრობთ ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების დაცვაზე, ევროკავშირის მხარდაჭერით შეიქმნა იურიდიული დახმარების სამსახური, რათა მოქალაქეებს ჰქონდეთ შესაძლებლობა სათანადო იურიდიული კონსულტაციის მეშვეობით შეძლონ თავისი უფლებების და თავისუფლების დაცვა. როცა ჩვენ საუბრობთ დემოკრატიული რეფორმების დამტკიცებაზე, აქ რა თქმა უნდა ევროკავშირი ჩვენ გვიწევს როგორც ფინანსურ მხარდაჭერას, ისევე პოლიტიკურს, რათა შევძლოთ დემოკრატიული ინსტიტუტების საბოლოო ჩამოყალიბება, იმიტომ რომ ამ კრიტერიუმის დაკმაყოფილება არის აუცილებელი ევროინტეგრაციის გზაზე. განათლების მიმართულებით განხორციელდა არაერთი ტიპის მხარდამჭერი პროექტი, ასევე მეცნიერების მიმართულებით და პრაქტიკულად ყველა საკვანძო მიმართულებაში ევროკავშირი გვეხმარება იმისთვის, რომ უფრო მეტად მიუახლოვდეთ ევროპულ სტანდარტებს. თქვენ უკვე ახსენეთ 12 ვთქვათ პირობა თუ რეკომენდაცია. გარდა ამისა, რა ნაბიჯებია გადასადგმელი იმისათვის, რომ ჩვენ რეალურად უფრო ახლოს მივიდეთ ამ ჩვენ ნანატრ ცივილიზაციურ არჩევანამდე, ასე ვთქვათ? აქ არის ორი ფაქტორი, ერთი საშინაო და მეორე საგარეო. საშინაო ფაქტო, თვითონ საშინაო პოლიტიკას უმეტეს წილად ეხება 12 რეკომენდაცია. 12 რეკომენდაციის პირველი პუნქტი ნიშნავს პოლარიზაციის შემცირებას, რაც გულისხმობს იმას, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა თავიანთი ვიწრო პოლიტიკური დღისწესრიგი გვერდზე უნდა გადადონ, იფიქრონ სახელმწიფოებრივად, იმიტომ რომ ეს გვაერთიანებს თითოეულ ჩვენგანს. ეს ეხება თითოეული ჩვენთაგანის უკეთეს ჯანდაცვას მომავალში, უკეთეს განათლებას, უკეთეს ეკონომიკურ შესაძლებლობებს. ეს ეხება შრომითი უფლებების დაცვას, დასაქმებულებისთვის პროფესიული განვითარებისთვის შესაბამისი გარემოს შექმნას, მოხელეთა თქვათ პროფესიულ განვითარებას, ბავშვთა უფლებების დაცვას, სოციალური პოლიტიკის გაუმჯობესებას. და ცხადია, როცა ჩვენ ყველა ამ საკვანძო მიმართულებით გვაქვს განსახორციელებელი ფორმები, იქნება ეს თქვათ ანტიკორუფციული ღონისძიებები, თუ საარჩევნო კანონმდებლობის გაუმჯობესება, თუ ადამიანის უფლებების ინსტიტუციური მექანიზმების გაძლიერება, რა თქმა უნდა ჩვენ ესეთი დღისწესრიგი ჩვენგან მოითხოვს თანამშრომლობას, იმიტომ რომ ეს ამ დღისწესრიგის მიზნები არ მიიღწევა გახლეჩით, არ მიიღწევა შეურაცხყოფით, არ მიიღწევა დაპირისპირებით, ეს მიიღწევა თანამშრომლობით. მე ხშირად მითქვამ და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ პოლიტიკას არის კომპრომისის ხელოვნება, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა გვეყოს ნებისყოფა, ასე ვთქვათ, ძალისხმევა იმისთვის, რომ სწორედ აქეთკენ მივმართოთ ჩვენი ვთქვათ პოლიტიკური დისკურსი და შევძლოთ თანამშრომლობის და კომპრომისის გზით საერთო ეროვნულ განვითარების დღისწესრიგზე შეთანხმება და იმ მიზნის მიღწევა, რომელიც თითოეულ ჩვენგანს აერთიანებს. თქვენ უკვე შეეხეთ, ასე ვთქვათ, იმ სიკეთეებს, რასაც ევროკავშირში გაწევრიანება მოგვიტანს, თუმცა კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ ბოლოსკენ, საუბრის ბოლოს, ასე ვთქვათ, კონკრეტულად რა სოციალური და ეკონომიკური გავლენა ექნება, რა სოციალური და ეკონომიკური გავლენა ექნება ამას ჩვენს ქვეყანაზე და ასევე აი თითოეული მოქალაქისთვის რა შეიცვლება? მადლობა ამ კითხვისთვის. გამოყოფდი ამ თვალსაზრისით ასევე ორ ფაქტორს, საშინაოს და საგარეოს. საშინაო ნაწილში ეს ნიშნავს
დასაქმებულის უფლებების დაცვას. ანუ უფრო ზუსტად, დამსაქმებელს არა ექნება უფლება, თქვათ, ზეგანაკვეთური სამუშაოს დროს დაჩაგროს დასაქმებული მარტივად, რომ თქვათ, იმიტომ რომ ევროპული სტანდარტი ნიშნავს იმას, რომ შენ სათანადო ანაზღაურება უნდა მისცე დასაქმებულ, სათანადო გარემო უნდა შეექმნა ამისთვის. ეს ნიშნავს ბიზნესის წარმართვას, თავისუფალი საბაზო კონკურენტუნარიანი გარემოს ფარგლებში და სამართლიანობის პრინციპის ისე დაცვას, რომ ცირე და საშუალო მეწარმე არ დაიჩაგროს და მას ჰქონდეს თავისი საწარმოს განვითარების შესაძლებლობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ფერმერს ექნება ევროპული სტანდარტების მეშვეობით თავისი პროდუქციის წარმოების შესაძლებლობა. მე ხშირად მიწავს რეგიონებში გასვლა და მე ვხედავ, რომ საქართველოს რეგიონებს გააჩნიათ უნიკალური პოტენციალი, რომელიც სათანადო დათვისება დღეს არ ხდება და სწორედ როდესაც საუბრობ ევროპული სოფლების იდეაზე, ეს გულისხმობს, რომ ჩვენ შევცვალოთ დღევანდელი ინფრასტრუქტურა, მოვარგოთ ის თანამედროვე ევროპულ სტანდარტებს ისე, რომ ფერმერს განვითარების კეთილდღეობის მეტი შესაძლებლობა ჰქონდეს. ცოტა შრომაც ვისწავლოთ. ხო, პარალელურად რაღაც ნაბიჯებიც გადადგმულია ამ ხრივ. ეს რა თქმა უნდა, ეს ასე ნიშნავს კანონის უზენაესობას. მიუხედავად ყველაფრისა, უპირველესი მიზანი და უპირველესი ღირებულება ეს არის ადამიანი ევროპული გაერთიანებისთვის. ადამიანის უფლებების დაცვა კანონის უზენაესობის პატივისცემის გარეშე ვერ მოხდება. რა შეეხება საგარეო პოლიტიკურ ნაწილს, ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს როლი და ფუნქცია ევროპულ პოლიტიკურ რუკაზე მკაფიოდ გამოიკვეთება. ანუ საქართველოს საკუთარი ხმით ექნება შესაძლებლობა გერმანელებთან ერთ თქვით მაგიდის გარშემო, საერთაშორისო მოლაპარაკებების მაგიდის გარშემო, გერმანელებთან, იტალიელებთან, სხვა ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებთან ერთად განსაზღვროს ევროპული პოლიტიკა, რაც უდრის საერთაშორისო პოლიტიკის უფრო მიმზიდველ, უფრო ღირებულ მოთამაშეს და პარტნიორს. ეს კი ქვეყანას მისცემს შესაძლებლობას საერთაშორისო არენაზე დაიცვას საკუთარი ეროვნული ინტერესები და ამიტომაც მთელი ძალისხმევა და კონსოლიდაცია უნდა მივმართოთ ამ ეტაპზე იმისკენ, რომ მიიღოს ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი და დაუახლოვდეს მის ცივილიზაციურ არჩევანს. თუმცა ხას უსვამ ამ ცივილიზაციურ არჩევანს, ვამბობ, რომ ეს არის ჩვენი წინაპრების არჩევანი და ეს არის საქართველოს კონსტიტუციით გამყარებული არჩევანი და შესაბამისად წინ ევროპისკენ ერთიანობის. ძალიან დიდი მადლობა და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ვიზეიმებთ ამ დღეს, როდესაც ჩვენ შეუერთდებით დიდ ევროპულ ოჯახს. დიდი მადლობა მანამდე კი კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ დღეს და ხვალმე თუ არ ვცდები წელს ესპანეთია ნახევარი წელი მას პინძელი ქვეყანა და შვედეთი ნახევარი. აქედან გამომდინარე ჩვენც ასე ვუერთდებით ამ დღეს და დღეს იქნება ესპანური დღე ორბელიანის მოედანზე, ხვალ იქნება შვედური დღე და სწორედ ჩვენს ეთერში ხვალ შვიცაძე პირდაპირ ეთერში ქვეყნება ჩვენ და ჩვენს ტელემაყურებელს შესაძლებლობა კონცერტის ხილვისა. მანამდე კი დღესაც საოცარი კონცერტია საღამოს 8 საათზე. მანამდე ძალიან ბევრი აქტივობები, სანამ მთელი დღის განმავლობაში შეგიძლიათ დღესაც და ხვალაც შევუერთდეთ დიდ ევროპულ ოჯახს ამ ტიპით, ამ საშუალებით მაინც და ორბელიანის მოედანზე ერთად ვიზეიმოთ. ეს მართლაც ძალიან დიდი დღე, რასაც ევროპის დღე ქვია. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ასე გასაგებად და ასე რაღაცა თან ოპტიმისტურად აგვიხსენით ეს ყველაფერი.